25 მაისს ჭადრაკში საქართველოს საკლუბო ჩემპიონატის დასავლეთ ზონის მესამე ტურის მატჩი გაიმართა. ერთმანეთს ფოთის საჭადრაკო კლუბი ნანა და ქუთაისის კლუბი ქუთაისი დაუპირისპირდნენ. მატჩი 8 დაფაზე შვეიცარიული სისტემით 9 ტურად მიმდინარეობდა. მონაწილეებმა ორივე ფერის ჭადრაკის ფიგურებით ითამაშეს. დღეს დაიწყო საქართველოს საკლუბო ჩემპიონატის მესამე ტური. ჩვენი საჭადრაკო კლუბი მასპინძლობს ქუთაისის საჭადრაკო გუნდს. ჯერჯერობით პირველი ტური წავაგე, თუმცა ვიმედოვნებ, რომ ჩვენი გუნდი ძლიერ წინააღმდეგობას გაუწევს ერთ-ერთ დასავლეთის ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ გუნდს. ჩვენი გუნდი ქალაქ ქუთაისი მონაწილეობას ღებულობს საქართველოს გუნდურ ჩემპიონატში. ჯერჯერობით გვაქვს ორი გამარჯვება, ორიდან ორი, ასე რომ ვთქვათ, და მესამე თამაშს თამაშობთ ქალაქ ფოჩში საკმაოდ ძლიერ გუნდთან. ამიტომ გავაკეთეთ მობილიზება, ასე რომ ვთქვათ, და მონაწილეობას ღებულობთ მთლიანად საუკეთესო ჩვენი შემადგენლობა. ყავს 4 მოქმედი საქართველოს ჩემპიონი, წლევანდელი 2019 წლის გამარჯვებული და ასევე სხვა კარგი მოთამაშეები. ამიტომ რომ ეს თამაში არის გადამწყვეტი, ასე რომ ვთქვათ, პირველი ადგილისთვის. წელს განსხვავებული ფორმატი ტარდება საქართველოს საკლუბო ჩემპიონატი, ჯერ იმართება პირველი ლიგა, რომელიც დაყოფილია ორ ზონად, დასავლეთ და აღმოსავლეთ ზონებად, ხოლო შემდეგ უკვე დეკემბრის თვეში თბილისში გაიმართება უკვე უმაღლესი ლიგის ტურნირი, სადაც მიიღებს მონაწილეობას დასავლეთ ლიგიდან და აღმოსავლეთ ლიგიდან ორ-ორი საუკეთესო გუნდი. ტურნირი მთელი წლის განმავლობაში გრძელდება, უკვე საგაზაფხულო სეზონი სრულდება დღეს მესამე ტურების მატჩებით, ხოლო ჩემპიონატი გაგრძელდება უკვე სექტემბრის დასაწყისიდან და სექტემბერში შემოდგომაზე გაიმართება 6 ტური. საკლუბო ჩემპიონატი სხვადასხვა ქალაქში ერთდროულად მიმდინარეობდა. პირველი ლიგის ტურნირი ნოემბრის ბოლომდე გაგრძელდება. სეზონის დასასრულს გამარჯვებულები ფინალურ შეხვედრას თბილისში დეკემბრის თვეში საკლუბო ჩემპიონატის უმაღლეს ლიგაში გამართავენ.